მოგესალმებით, ეს არის გადაცემა ექიმი გურჩევს, მე კი მისი წამყვანი ლუბა გიორგაძე გახლავართ. დღეს ჩვენს გადაცემაში ვისაუბრებთ შაკიკი, რა არის შაკიკი, როგორ ვლინდება და როგორ უნდა დაავიცილოთ და ეს დაავადება თავიდან. ამ დეტალებზე ჩვენი გადაცემის პირდაპირ ეთერში სამედიცინო კორპორაცია ევექსის ექიმი ნევროლოგი ლია მერაბიშვილი გვესაუბრება. მოგესალმებით ქალბატონო ლია, მე ვიტყვი ჩვენ დავიწყებდით საუბარს, ჩვენ მაყურებელსა და მსმენელს შევახსენებ, რომ ჩვენი გადაცემის ვიდეო ვერსიის ნახვა შეგიძლიათ სამხრეთის კარიბჭის ვებგვერდზე skenews.gz-ზე. ქალბატონო ლია, პირველ რიგში შემგვითხრათ, რა არის შაკიკი და რა შეიძლება იყოს მისი გამოწვევის გზები? შაკიკი ეს თავის მწავე დაავადება, რომელიც მიმდინარეობს თავის ტკივილით, ძირითადად ტკივილი მოიცავს სახის ნახევარს, თავის უბრალოდ ნახევარს. ამას ქვია შაკიკი, თვითონ ბერძნული სიტყვაა და წარმოდგება ჰემიკრანიას ნიშნავს, ანუ ჰემი ნიშნავს ნახევარს. ეს არის შეტევითი ხასიათის თავი, მას ახასიათებს შეტევითი ხასიათის თავის ტკივილი. და ძირითადად გამორჩევა შაკიკის ორი ფორმა, არის შაკიკი სტანდარტული და არის შაკიკი აურითა და აურის გარეშე, ანუ სტანდარტული და მიმდინარე აურით. სიმპტომებზე ნუ მხოლოდ და მხოლოდ თავის ტკივილი შეიძლება იყოს თუ სხვა წინასწარ სიმპტომები? აი, აურა სწორედ მაგას ნიშნავს, შაკიკს წინასწარ ახლავს პაციენტის თვით შეგრძნება, ეს არის აურა, წინასწარ გრძნობს რომ უნდა დაეწყოს. ეს სიმპტომები არის თავის ტკივილი, გულის რევა, ღებინება, ნერწყვის დენა, გაძლიერებული შფოთვა, შეიძლება დაიწყოს პაციენტს და ამის შემდეგ რამოდენიმე წუთში უკვე ჩამოყალიბდება თვითონ სტატუსი, რასაც ქვია შაკიკი, ანუ ავადმყოფობა, რომელიც დაახლოებით 4 წუთიდან 60 წუთამდე შეიძლება გაგრძელდეს. გააჩნია ეს პაციენტებში, სხვადასხვა პაციენტში სხვადასხვანაირად მიმდინარეობს. თქვენ ორი ფორმა ახსენეთ შაკიკის და ეს ორივე ფორმას თუ აქვს სხვადასხვა განსხვავებული მიმდინარეობა და რომელი უფრო ასე სტანდარტული შაკიკი უფრო უფრო მარტივი ფორმაში გადის, რომ აურის გარეშე შაკიკი შეიძლება ნახევარი სახის თავის ნახევარი ადგილდეს პაციენტს, გავდეს რაღაცა პერიოდი, ვერ გრძნობს მას და მალე გაივლის. და შაკიკი აურით ეს უფრო მძიმე ავადმყოფობა, რომელიც როგორც მოგახსენეთ, ესეთი პირღებინებით იწყება, გულის რევით, ნერწყვდენით, ანუ სიმპტომატიკა რთული აქვს მას უფრო. აი ამით განსხვავდებიან ეს ორი. რა პერიოდი არის, როდესაც უკვე უნდა მიმართონ ექიმს და აუცილებელია ექიმის ჩარევა, იმიტომ რომ შეიძლება ძალიან ბევრი არის შემთხვევები, რომ ტკივილად თავი თუნდაც თვითონვე არ ქმევენ, რომ ეს არის შაკიკი, მაგრამ არ მიმართავენ ექიმს. დიახ, მოსახლეობაში ხშირად არის ესეთი გავრცელებული შეხედულება, თითქოს ეს თავის ტკივილი ეს უბრალო პათოლოგია, ეს თავის ტკივილი უბრალო პათოლოგია არ არის, მას ათას ბევრი სიმპტომები ახასიათებს. პაციენტმა, რომელმაც უნდა განარჩიოს ჩვეულებრივი თავის ტკივილია თუ შაკიკი, ეს ჯერ პირველ რიგში მწვავედ უნდა მიმდინარეობდეს შაკიკი, მეორე ტკივილის ლოკალიზაცია, ანუ მხარეობა უნდა ახასიათებდეს, მესამე ის, რომ აი თუ წინასწარ ესეთი სიმპტომატიკა უძღვება წინ, რასაც ქვია აურა, მაშინ რა თქმა უნდა უკვე ექიმს უნდა მიმართოს, მათ თვითკურნალობა შეუძლებელია. დიახ, გასაგებია, რომ შაკიკი არის თავის მიდამოში ტკივილი და აუცილებლად მისი მძაფრი ფორმა თუ არ დროულად არ მოხდა მისი მიხედვა, თავზე აისახება ძალიან ცუდად. გარდა თავისა, კიდევ თუ აქვს რომელიმე სამიზნე ორგანოები და იმ შემთხვევაში თუ დროული ექიმის ჩარევა არ მოხდა, რა შედეგებამდე შეიძლება მიიყვანოს შაკიკმა ადამიანს? საერთოდ შაკიკი თვითონ თავის ტვინში სისხლის მოქცევის მწვავე მუშლის ერთ-ერთი ვარიანტია და სხვა ორგანოზე სამიზნე ორგანოდ ჯერ ცნობილია ეგეთი რამე არ არსებობს, რომელიმე ორგანო დავშვათ გვიძლით ირკმელი თუ არა. სამიზნე ორგანო შეიძლება ჩაითვალოს მხედველობა, სმენა, აი ასე თუ ვთქვათ, შინაგანი ორგანოებიდან არც ერთი, მაგრამ მხედველობა და სმენა საკმაოდ სერიოზული. თქვენ ახსენეთ, რომ შაკიკის დროს ეს ტკივილის პერიოდი 4 წუთიდან 60 წუთამდე გრძელდება. აი, როდესაც ეს პროცესი თავდაპირველად ეს ასე ვთქვათ, შეტევა, ჩაცხრება და დამთავრდება, კიდე რა პერიოდულობით იცის ხოლმე? ანუ რა პერიოდი? ეგ ყველაფერი არის ინდივიდუალური. დიახ, იმიტომ რომ მოსახლეობის ძალიან დიდ პროცენტს აქვს, მოსახლეობის სტატისტიკურად დადგენილია, რომ 15% შაკიკით არის დაავადებული. ერთ-ერთი ყველაზე გავრცელებული დაავადება. ერთ-ერთი გავრცელებული დაავადება.
თუ თქვენ გაქვთ კითხვა, მე რომ რამდენად ხშირია და რომელიც კესთან არის დაკავშირებული, ამასთან ასაკთან დაკავშირებით მოგახსენებთ, ქალებში უფრო ხშირია ვიდრე მამაკაცებში, შაკიკი, დაახლოებით 45 წლის მამაკაცე 45 წლის შემდეგ მამაკაცებში შაკიკი თავისით იკურნება. შეიძლება არის ესეთი შემთხვევები, სტატისტიკურადაც დადგენილია და ქალებში მენოპაუზის დადგომის პერიოდის შემდეგ ხშირად თავისითაც გადის ეს ფორმა, მაგრამ ყველაზე უფრო გავრცელებული რომელი ასაკშია? კი არა და რომელი მოზარდები? შაკიკი შეიძლება დაავადებული იყოს მოზარდობიდან, აი ამ ასაკამდე როგორც მოგახსენეთ პაციენტები, მაგრამ უფრო ხშირი არის აი 20 წლიდან 40 წლამდე. ციცლიდან დაახლოებით, თუმცა ბავშვებშიც არც გამორიცხული ეგ არ არის. სქესის მიხედვით სად უფრო მეტი ხდება? პროცენტულად ქალებში მეტად ხდება ვიდრე მამაკაცებში. დიახ. აა საინტერესოა, ეს შეიძლება ეს მუდმივად იყოს დროის ყველა სეზონზე, თუ რაღაცა სეზონური შეიძლება იყოს და არსებობს რაღაცა პერიოდები, სადაც უფრო მძაფრად გამოიხატება. დიახ, ეს ცივ პერიოდში უფრო მეტად გამოიხატება, ანუ ადრე შემოდგომაზე, ადრე გაზაფხულზე შემოდგომაზე და ზამთრის პერიოდში უფრო მეტად ხშირია, იმიტომ რომ ამ შემთხვევაში თვითონ ორგანიზმშიც სიზარღოვანი სპაზმები უფრო მეტი რისკია, სპაზმების და აქედან გამომდინარე შაკიკმაც შეიძლება პერიოდულობა, შაკიკსაც თვითონ პერიოდულობა ახასიათებდეს. დღის განმავლობაში თუ შეიძლება ახასიათებდეს შაკიკს პერიოდულობა? დილის საათებში მეტია ვიდრე საღამო საათებში, თუმცა დატვირთვის დროს, როცა პაციენტს აქვს ემოციური გადაღლა, სტრესი, ე მაგას უკვე მნიშვნელობა არ აქვს, შეიძლება საღამოთი უფრო გამწოვდეს, მაგრამ ესე დილის საათებში იცის და დღის მეორე ნახევარში თითქოს არაფერი მომხდარა, ეგრე გადაივლის. ეს მხოლოდ სტრესზე და დაღლილობაზეა დამოკიდებული, თუ ძალიან ხშირად არის ხალხში გავრცელებული აზრი, რომ მზეზეც არის, მზის ჩასვლაზე და ამსვლაზე დამოკიდებული. ამას ექიმები რამდენად უკავშირებთ ხოლმე ამ პროცესს? მზის ჩასვლასთან არა, ანუ იქიდან გამომდინარე, რომ დილის საათებში მეტია მოსახლეობაში, ალბათ ხალხურიდან გადმოცემით, ალბათ იმიტომ ამ ვენ რომ დილი საათებში უფრო მეტი არის შეტევის პერიოდი. და საინტერესოა, დარწმუნებული ვარ, ჩვენს მსმენელსაც და მაყურებელს საინტერესებს, რა უნდა გავაკეთოთ იმისათვის, რომ ჩვენ ავიცილოთ შაკიკი თავიდან და გარდა თქვენ ახსენეთ სტრესი, დაღლილობა, ამის გარდა კიდევ რა გარემო პირობებია? ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს კვება სტრესებს, რა თქმა უნდა, და კვებას. შაკიკით დაავადებულ პაციენტებს უნდა შეეზღუდოს, აი ეკრძალოს, ლადეგრეთი სიტყვა ეკრძალოს არა, მაგრამ შეეზღუდოს თევზი, ყველი, ჩინური პროდუქტები, შეგიძლია ვთქვათ, რომ ბანანიც კი, მიწის თხილი, ასეთმა პაციენტებმა ნაკლებად უნდა მიირთვან და შეტევის პერიოდში საერთოდ უნდა ეკრძალოთ ეგ. დიახ. აა ყველაზე ისეთი, რომელიც უნდა მიიღონ ესეთი საკვებიც, რო გითხრათ გარდა აკრძალების, რომელია ყველაზე? ცილოვანი პროდუქტი უნდა მიიღოს, ხილი უნდა მიიღოს პაციენტმა დიდი რაოდენობით, ბოსტნეული და ცილოვანი არ ეკრძალება, ანუ ხორცი მოხაშული სახით ჩვეულებრივად შეიძლება რომ მიირთვან, თევზი ეკრძალებათ. დიახ, ყველი თევზი ეკრძალებათ. გარდა საკვებისა, თუ აქვს სითბოს დიდი მნიშვნელობა, ანუ თუნდაც ზამთარში თქვენ ახსენებთ, რომ როდესაც აცივდება ზამთრის პერიოდში, უფრო იცის, რომ ძაფრდება შაკიკი და ამ კუთხით რა? Ну, სითბო ერთ-ერთი ის ფაქტორია, რომ კარგი იქნება, რომ თბილად შეინახავს ამ პერიოდში ადამიანი თავს და რაღაცა ისეთი, რომ მეტი აკრძალების სითბო სასურველია პაციენტს. და ახლა რაც შეეხება მკურნალობას, როგორ ხდება მკურნალობა, რა მეთოდებით ხდება და რა პერიოდი გრძელდება შაკიკის მკურნალობა? რაც შეეხება მკურნალობას, პაციენტი მან პირველ რიგში უნდა მიმართოს ექიმს ჯერ, რომ დიაგნოზი დაესვას, ნამდვილად არის შაკიკი თუ სხვა თავის ტკივილია. თავის ტკივილი კიდევ ერთხელ მოგახსენებ, ძალიან დიდ სფეროს მოიცავს და სხვადასხვა ტიპის თავის ტკივილები არსებობს, დაძაბულობის თავის ტკივილი, სტრესთან დაკავშირებული თავის ტკივილი და ბევრნაირი და მაჩურის შაკიკიც, ხო? და თან როგორ უნდა გავამსხვაოთ, რომ ეს არ არის შაკიკი, ან შაკიკია და აი მაგით უნდა განვასხვაოთ, მხარეობა აქვს, შეტევითობა აქვს, პერიოდულობა აქვს, ამით უნდა განვასხვაოთ. და ისე უბრალოდ სტრესმა გადაღვამ შეიძლება იცოდეს მთლიანად თავის ტკივილი და არა ერთი მხარე. ამიტომ უნდა მიმართოს ექიმს და ექიმი თვითონ დიაგნოზს დაუსვას და ექიმთან დაკავშირებული და ის რჩევები რო უნდა მიიღონ დაისვენოს პაციენტმა, უნდა გადაღლას, მოერიდოს და უშოთ აქ თავის ტკივილი, ხო?
კვებას წორი უნდა შეერჩიოს და მე ამის შემდეგ უკვე ექიმა უნდა გადაუწყვიტოს მას მკურნალობა. და მკურნალობა უკვე როგორ მიმდინარეობს, როგორ ხდება რა პერიოდში? მკურნალობა სტაციონარული არ არის, თუ დადასტურდა რომ ნამდვილად ჩაკიკია, ამბულატორიული მკურნალობაა, რაღაცა პერიოდის განმავლობაში ექიმის დანიშნულებით იმკურნალებს, მე შეიძლება ნათელი პერიოდი ჰქონდეს დიდხანს. Та შეიძლება წლების განმავლობაში არ ხონდა შეიძლება პირიქით სიხშირეს ეს ინდივიდუალურია პაციენტებში და ძალიან დიდი მნიშვნელობა გენეტიკურ განწყობას გენეტიკური ფაქტორი აქ ძალიან მნიშვნელოვანია ა გენეტიკურადაც შეიძლება იყოს ეს გენეტიკური განწყობა არის მთავარი აქ დიახ ათა კიდევ საინტერესო თქვენ რამდენად ანიჭებთ ამას უპირატესობას უმრავლესობა ადამიანების უმრავლესობა თავის წამოტკივების შემთხვევაშიც მიიღებს სხვადასხვა ანტიბიოტიკები იქნება თუ მედიკამენტები ეს რამდენად კარგია მithumetes ექიმის დანიშნულების გარეშე და ესე ძალიან ბევრი არა ეს ნამდვილად მცდარი შეხედულება არის ეგ არ შეიძლება პაციენტმა თვითნებურად მიიღოს მაგრამ თუ მას დადასტურებული შაგიკი აქვს უკვე ასე შემთხვევაში შეიძლება ერთმა ანალგეტიკმა ციტრამონმაც კი შეტევა მოხსნას. ამიტომ უნდა როგორც მოგახსენეთ იყოს სითბოში, უნდა მოსვენებულ მდგომარეობაში მიიღოს ანალგეტიკი და დანარჩენი თუ რთული ფორმა უკვე ექიმთან შეთანხმებით იმკურნალოს. სახლის პირობებშიც ალბათ ესე უნდა მოიქცეს, ხო? არის პაციენტები შაკიკი აქვს და თავის ცხოვრების მანძილზე არ ნუ რაღაც პერიოდი ხო აქვს. როცა ასაკი მუშაობენ სახურობენ ასეთი ადამიანები ჩვეულებრივ რიტმში ცხოვრობენ მაგრამ სახამო საათებში მეტი მოსვენება ჭირდებათ მათ და შეიძლება მეტ მოსვენება. მამაკაცებშიც თქვენ ახსენეთ საუბარში რომ 45 წლის მაღლა უკვე ხრება ეს შაკიკიო. რატომ ხდება ეს ორგანიზმში რა მოვლენები ვითარდება, როგორ მიმდინარეობს რა პროცესებია უფრო ხრება ეს დაავადება? ეს ცნობილი არ არის და ის გამო ხდება სტატისტიკურად არის, მაგრამ ნუ როგორც მოგახსენეთ მაინც ეს ჰორმონალურ ცვლასთან არის დაკავშირებული და მაგიტომ, იმიტომ რომ ჰორმონალური ცვლა ქალებში მენოპაუზის პერიოდში მეტი პერიოდამდე უკვე თითქმის გავლის და მამაკაცებში კიდე უფრო ასაკი ცოტა მეტია. იმიტომ რომ მამაკაცებში ეს ჰორმონალური ცვლა რაღაცა პერიოდით წინ გადადის, დიახ, ვიდრე ქალებში. ქალებში უფრო სწრაფად ხდება ეს ცვლები და ამიტომ არის ეგ. ძალიან კარგი, დიდი მადლობა საინტერესო რჩევებისათვის, ვიდრე დავასრულებთ ჩვენს გადაცემას. ბოლო რამდენიმე ყველაზე აუცილებელი რჩევა რომ მივცეთ შაკიკის თავიდან აცილებლად ჩვენს მსმენელსა და მაყურებელს და დავასრულოთ გადაცემა ქალბატონებია. შაკიკის თავიდან აცილება ცოტა ისეთი თემა არის, რომ თუ განწყობილია პაციენტი მაგას თავიდან გენეტიკური განწყობა არის, მაგას ვერ გააცილებ თავიდან, მაგრამ ის ხელშემწყობი პირობები რომ ნაკლებად უნდა დაიღალოს სწორი კვება, ცხოვრების სწორი რეჟიმი შეერჩიოს, ეს არის ყველაზე კარგი რჩევა პაციენტისთვის. დიახ. ძალიან დიდი მადლობა. მადლობა საინტერესო რჩევებისთვის, გადაცემაში მონაწილეობისთვის. მე ჩემს მსმენელსა და მაყურებელს კი შევახსენებ, რომ დღეს ჩვენ შაკიკზე ვსაუბრობდით და საინტერესო რჩევები სამედიცინო კორპორაცია ევექსის ექიმ ნევროლოგმა ლია მერაბიშვილმა მოგცა. დაგემშვიდობებით, დავუშვებთ ჩვენს მსმენელსა და მაყურებელს. ჩვენ ერთმანეთს მომავალ ხუთშაბათს შევხვდებით. ნახვამდის. მადლობა.